ხალხო, ეხა ჩვენ ვიღებთ ვიდეოს, Minecraft-ია. ო, ძმა, შემეშალე. აი, ძალიან მომწონს ეს სკინი. კიდე სხვებიც მაქვს, უბრალოდ არ მიჩანს. ჩემი სკინი ჩანს? არა. არა. გოგო ხარ. გოგო. შავკანიანი. მე სხვა ესე არ არა. მოდი იქ გამოქვაბულში წავიდეთ. აუ, ისე მართლა რა. კი დაწყებული ვართ, მაგრამ ძალიან ცოტათი. ლუკა, თავს ნუ იკლავ. არ მიკლავ. სამჯერ დავარდი. რა სამჯერ დავარდი, ბიჭო, ვერ შევიყე. რა ხდება ჩემ? ასე არ ვიცი ბიჭო. მე კიდე ბლოკები არ მაქვს. ბლოკები მე მაქვს. აუ. აუ ბიჭო, მაგრა გურულია ძალიან და რატო აუ ეს. ძალიან ხო, არ მომწონს. რატო არის ესეთი მე არ მომწონს. აუ ლუკა, ეხლავე ნუ იღებ ამ დეფქვას. ბიჭო, დამჭირდება და მინახე რა. ეუ, ჩავარდი. თავიდან მე ვაშენებდი სახლს. ვიცი ადრე. იმენა. და ისა დატოვება რო აი რო არ გინდოდა დატოვება, ხო იცი, აი სულ იქ რო იყავი, ვაფშე თან შორს რო არ მიდიოდი. სახლის გარეშე შეგვიძლია აქ გადავრჩეთ. მართლა სად მე აქ ვარ. მადლობა. ეს დამჭირდება ეს. მაღლა ავდივარ მე. იმენა რამხელა მთა არის ძლისავეთი. რატო ავდივარ შო მაღლა? იმიტომ გვჭირდება რაღაცა იმედილები. აუ, თეთრი ხე მომენატრა. თეთრი ხე? კი. აუ, და სულ წითელი ყვავილები შეხედე. ე, ცუგა. რა გინდა? ქორსი გინდა არ გაჭმევ. ჯერ ლუკა. რა? შეხედე, სულ წითელი ყვავილები. აი, არ მოგთხაროთ ბიჭო. აქ ავაშენოთ ეს ერთი სახლი. მაგარია ჩემი კაი მინდა. გემრიელია ყვავილი. ლუკა, ჩემთან უთხარი, შენ სხვაგან გათხარე. ე, იქ ბევრია ხო? ნამ შემიძლია გავაკეთო. 23 შემიძლია ბიჭო ეს წითელი. ეხლა ბლოკი. რამდენი გაქვს? ყვავილი. რა? ყვავილი. ყვავილი აღარ მაქვს. დავხარჯე 21 ისე. ბლოკი? ცოტა. ხო. ბიჭო, მაგით ნახე რა შეგიძლია გაკეთო. მოი სადა ხარ? თრი, აუ ბიჭო, გეყოფა ბიჭო. ლუკა, უნდა გავაკეთოთ სახლი, უნდა მოვასუფთავოთ. ეხლა? კი, ეხლა. ბიჭო, ეს რა მისია რა? ლუკა, ამ ვიდეოში უნდა გავაკეთოთ სახლი. ბიჭო, 15 წუთის მაღლა აღარ. ხალე? კარგი. თორემ არ დაიდება ვიდეო. ვიცი, გაჭედავს ვაფშე. არ გაჭედავს, არ დაიდება საერთოდ. შენ როგორ დადე მაშინ? 16 წუთიანი. 16 წუთიანი არ დამიდიოს, 14 წუთიანი დამიდიოს. ხო. კარგი, მოდი. კაი, ეხლა გავაკეთოთ აქ სახლი, მაგრამ ხეები თეთრი ხე იდგან. ლუკა, შენ ჩვეულებრივი ხე აიღე, მე თეთრ ხეს ავიღებ. გული გამისკდა. ლუკა, გული გამისკდა. ვირი, მეგონა ისა ხო იცი? უკან შეტრიალდები და მოდის. ის მეგონა ვირი. აი, მეორე რატო გავაკეთე? აუ, ისე შენ გაგიგდებ მუშო ესა. არ გააკეთო ქვის ისა. ისა, ხეების გათხრა. არ გააკეთო, ორი გავაკეთე. რა ხდება ბიჭო, ჭედავს? დამიგდე. მაგ სადა ხარ? მე რო ვიცი სად ვარ? ლუკა, შენ ჩვეულებრივ გამოქვაბულია თან და გამოგვადგება. ლუკა, შენ ჩვეულებრივი ხე უნდა აიღო და მე ხო, ვიღებ ჩვეულებრივი ხე. აუ, მადლობა. დავაი, ძლის რო თრიდი. კი მაქვს ოქროს შარვალი. მაგრამ მე აქ არ გამოვიყენებ. იქ რო წავალთ, იქ გამოვიყენებთ, იმიტომ რომ მალე ფუჭდება. სადა ვირი მინდა, ტყავი მინდა ავართავ. ბოდიში. რა ხმა აქვს? აბოყინე. არ პეა. აი. და მუშა დიდი გამოქვაბულია. ლუკა არ ჩახვიდე. ჩავალ. ლუკა არ ჩახვიდე. წინა ვიდეოში შენ არ იყავი, მოუხდებოდა. შენ რო ყოფილიყავი. მაგარი გამოვიდოდა რეიგზე. რო გადავიდე. რა რეიგ? რეიგზე რო გადავიდოდი წინა ვიდეო მე? აა ხო. როგორც იქნა, მუშა დადე მეორე ვიდეო. სულ ეგრე უნდა აკეთო? არა. ის რა ხდება? ლუკა, არ იმაშვებოდა, არ ჩნდებოდა რაღაცეები, სულ გაფუჭებული იყო, იცი, თურმე სხვა პროგრამა მქონდა. ეხლა მინდა იცი რა. 5 წუთია ვიღებთ. 6. 6? ხო, 6. და ჯანდაბაში წავიდა ცხოველები. ეს ხათანი არ მინდა ტყავს არ აქდებს. ბუმბულს აქდებს. ესეც კარგი ყვავილია. სხვა დიდი ყვავილები. ხის არ მოიძრო ხა, ტყავი მჭირდება. ვაიმე, ლუკა, ცხვარი ტყავს აგდებს? რა? ცხვარი ტყავს აგდებს? მგონი? არა. არ აგდებს. მგონი. ბიჭო, გავაფენე არა გავაფენე რა. ლუკა, ვერ გავიფენე. გავაფენე არ იცი? იყოს. კაი, ხო, აჰა. რა, ლამაზი. საღამოზე მე. ვაიმე, ჩავარდი გამოფობოდ. ზანათ არა. განაცდა ჩემი გვარი. რა ვაიმე, რა მაგარია. ბამდება ისე. ვაიმე, რა კაი ზომბები არიან. ეხლა ჩვეულებრივ ხეს დავიღებ, ის მეყოფა. პირველად მოვკალი ამ თამაშში ზომბი. ვინ მირტყო? ჩემია, ჩემია ეს ხე. რა დაგეხმარები ახლა. არაფერი არ დაგიგ. ჯანდაბაში წავიდნენ ცხოველები და ბათები. ლუკა, გაცხარე ხეები? საჭმელი მაინც გაქვს. ტყავი მინდა. სამი ტყავი მაქვს. იღებ? კი, ვიღებ მე. ეხლა ჩვეულებრივებს ვიღებ. რა მაგრად ხე მიშვა. გადავიტანე ლუკა სხვა ადგილას, რაც მიჩნდა. უთხეში გადავიტანე. ლუკა, ის არ მომწონს ისა ტელეფონებში და ისე რომ აი ძაღლმა მოკლა ცხვარი. თუ გასუნდა მიშა ჩემი. ვერ აჭმევ. ვაიმე რა კაი ბაჭია. ბაჭია. არ გამიქცე კაი? ვაიმე. არ მოკალი. კი, ტყავი მომცა, მაგრამ არაფერს არ ვერ არაფრის გაკეთება არ ხო, აი კურდღელის. ეს რომელი ხეა მიშა? რო, რომელი ხეა რა ხდება? აა, თეთრი ხე და ისაა შერეული, ჩვეულებრივ. რა ის? ეს ვირების ადგილია თეთრი ხე. რა მანქო? ჩემი კაი. მოდი ეხლა ხო არ დავიწყოთ აშენება. 8 წუთი, 9 წუთია ვთამაშობთ. მე ვიცი სახლის აშენება, როგორც მე ჩემთან როგორც არის, ისეთი არა. მე სხვანაირი ხო ვიცი. ისე ბეზრებელია. მე წამს. მე ავაშენებ ერთ წამს. საიდან იყოს კარები მიშო, უბრალოდ ის მითხარი. საიდან იყოს კარები? არა, მე ჯერ თეთრი ხე გავაკეთებ. ეს შერეული არ უნდა იყოს. არა, ლუკა, მეც ესე უნდა იყოს, მე რამდენიანია დაითვალე? ოთხი. ოთხი. ოთხი, ხუთი. ხუთია ბიჭო, ხუთი დებილობაა. იცოდი, რაღაც ვაკეთებ ხოლმე. ხუთი არაა, კაი. აი, ჩემი დავინახე ხო? ბიჭო, ხუთი. აუ, ჩემი ლუკა იყოს. რაც გინდა ბიჭო, არ გამოვალ ამაზე. ოთხით არის ყველაზე მაგარი. ნუ, მიშო, ახლა რას აკეთებ? ლუკა, შენ ის ლუკა ორ სახლს ვაკეთებთ. ცოტა ორ სახლს ვაკეთებთ, აჰა. ორ სახლს? კი. ერთი ჩემი, ერთი შენი. არ გინდა? ნუ კაი. ნუ შენ იმხლას ავაშენებ, ხო? არა, არა, არ გინდა, არა. მოდი ბიჭო, ერთი ჩესტების ადგილი იყოს და მეორე. ეს არის ჩესტების ადგილი. არ ვარ ბიჭო, მე ვიცი. ლუკა, ჩესტების ადგილი ესაა. ვიცი. ჩესტებს რა მნიშვნელობა აქვს? აა ეს ჩესტების იყოს, მაგრამ ცოტა იქ მოდი აქეთ ავაშენოთ ის დიდი სახლი. შენი. ჩემი. ჩემი კი არა, ორივე. დიდი ორივე. 54. ძალიან ისეთიც არ გამოდის. აუ, ორი თეიბლი გავაკეთე, რა მინდოდა. თო ეს ესე გადავკეტოთ. ეს უნდა გავაკეთოთ. ეგ ესე. ლუკა, მე ხშირად არ ვაშენებ ეს სახლებს. ესე ვთით. აუ ბიჭო. ქვა იმედია. სხვა რაღაცა ადგილას ლუკა, ჩვენ ხო წავშალეთ ის მაინკრაფტი, ძველი გვქონდა. ხო და ლუკა, იმ ადგილას ზუსტად ისეთ სახლს ვაშენებ. რაღაც ცოტათი დიდი იყო ის. თან უფრო ის იყო რა დებილობა. ე, რა ლუკა, რას რა შეიძლება მე ძალიან მიყვარს და იმიტომაც გამოუდის უკვე კარგი სახლები. მე უფრო ისინი მიყვარს, აი რაღაცა ეს რო კლავ, მაგრამ ძლიერები არიან. ხო, ლუკა, მერე ლუკა ის გადმოვწეროთ ის რაღაცა. რა? ხო იცი თოვლში რო ხარ და იმენა იარაღების გაკეთებაც რო შეგიძლია და ისა ჩონჩხები რა უარესდებიან. სად არის? რა? საიდან გადმოწერო? ა ვიცი. ჯერ ნამდვილია თუ არა? ზოგი იცი რა დებილობაა? ვიცი ზოგი რო დებილობაა. თეთრი ხე მჭირდება ჰამყოფი. აუ სადაა ისე წყალი? რა თქმა უნდა. წყალი შუშა. ქვეშ ხო არის წყალთან? ხო და სულ შუა იმაში ვართ. დაგვირხა ჩემი კაი. შუში ცუდი ადგილია ეს. გარშემო ტყეა. არ მიყვარს აი ეგეთი ადგილები. მეც არ მიყვარს, მაგრამ რა ვქნათ? ბიჭო, საგან რო წავიდეთ? ეხლა თან უნდა გავცხადო? კარგი. ჩემი ნივთები, შენც გაცხადე. და დამიგდე. ნუ ისე ისე წავიდი. ე, ვაშლი. ნა გავთხაროთ. აი მგონი ვერ მოვასწრებ, ლუკა 12 წუთია რაც ვთამაშობთ. კაი, არ გაცხადე, კაი. გავთხრით, გავთხრით. წავიდეთ სხვაგან. ძალიან ცუდი ადგილია. მაშინ გაშენ სულ ტყეში უნდა ვიაროთ. ტყეში ვიაროთ, არა უშავს, ხეზე ვარ და ცოტა ხანი გეხმარები. რა? რა გეხმარები? გამეხმარე, ძალიან ნელა ითხრება. ხის გათხრე ცოტა ხანი. გამიფუჭდა ქვის. დაასტოფე მიშო და ეგრე გათხარე. სახლი ძალიან დავიღალე. რა ძალიან დაიღალე. ლუკა დავიღალე, ლუკა ჩემი ხის გათხრე, ხის იმით ვცხრიდი. კაროჩე მიშო გათენი ისე რაც გამდება. კაი, მოდი. წავიდეთ. საშაურობა ტყვია ამოთხარე. აი იქ საით? იქით. უკან ხო ვიყავით. ის მაგარი დებილობა ადგილი ვიყავით, სადაც გავჩდით. I'm allergic to ნამ ნამი. ნუ აი, მიმართულ მაგ ბავშვს. კი, ხო. აი იქით რაღაც. ვარდისფერი ხეები რო ვარდისფერი ისინი. არ გვინდა ბიჭო. აა თუ გვინდა აიღე. ხალიჩისთვის. ლუკა ორი წუთიც და 12 წუთი ხო. დაასტოფე და ისა იმას ვქენათ, ვიპოვოთ. ხო. დასტოფე. დასტოფე? ჩემი ძმა გავიდა უკვე ვქრებით ვიდეოს და აი და ვიპოვეთ ადგილი და მე შემდეგ ვიდეოში ავაშენებ.